საქართველოს პრეზიდენტმა ვატიკანში ვიზიტის ფარგლებში წმინდა საყდართან აკრედიტებული დიპლომატიური მისიების ხელმძღვანელებთან სამუშაო სადილი გამართა. შეხვედრისას მხარეებმა განიხილეს ისეთი საკითხი, როგორიცაა საქართველოს ცნობადობის ამაღლება. მათივე განმარტებით ხაზგასმით აღინიშნა საქართველოს როგორც ერთ-ერთი უძველესი ქრისტიანული სახელმწიფოს მნიშვნელობა ევროპულ ცივილიზაციაში. საქართველოს პრეზიდენტი ვატიკანში ორდღიანი ვიზიტის ფარგლებში ხვალ მის უწმინდესობა რომის პაპ ფრანცისკესთან აუდიენციას გამართავს, რის შედეგადაც წმინდა საყდრის სახელმწიფოებთან ურთიერთობის მდივნის მოადგილეს მონსინიორ ანტუან კამილიერისა და სახელმწიფო სამდივნოს წარმოადგენლებს შეხვდება. Საქართველოს პრეზიდენტს ჰქონდა სამუშაო სადილი ვატიკანში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებთან. Შეხვედრა იყო საკმაოდ მნიშვნელოვანი და შეეხო ყველა ჩვენთვის მნიშვნელოვან საკითხს, რაც უკავშირდება საქართველოს ცნობადობას, საქართველოს როლს, როგორც ევროპული ცივილიზაციის უძველესი ნაწილის და ამ ცივილიზაციაში საკმაოდ მნიშვნელოვანი წვლილის შემტანი სახელმწიფოს როლს. Ვისაუბრეთ მშვიდობის მნიშვნელობაზე და იმ პრობლემებზე, რომელიც ამხრივ არის საქართველოში და არის რეგიონში, არაღიარების პოლიტიკაზე და ასე შემდეგ. ასე რომ ეს იყო საკმაოდ საინტერესო, დიპლომატიურმა კორპუსმა მიიღო მათთვის საჭირო და მნიშვნელოვან შეკითხვებზე აუმწურავი პასუხები და ვფიქრობთ, რომ ეს წააგდება საქართველოს ურთიერთობებს აი ამ ქვეყნებთან და მათ შორის არაღიარების პოლიტიკის კუთხით.